მოგესალმებით. აი მე დიდი მადლობა. მადლობ. აბა სად? ალბათ სცენაზე. კი, საჩუქარია. აჰა. და იმედია ყველას მოგეწონებათ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ხუთში რა გაქვთ? ეს არის საჩუქარი პროექტი ნიჭიერისთვის, თქვენთვის, წამყვანებისთვის და ყველასთვის, ვინც ამ პროექტზე მუშაობს. ხუთში არის ყველასთვის საჩუქარი? რა თქმა უნდა. და კარგია, და თქვენ რა გქვიათ? მე ვარ დათო რობაქიძე. ძალიან სასიამოვნოა. რითი უნდა გაგვაოცოთ, დათო, გარდა იმისა, რომ დაგვასაჩუქრებთ? მე ფოკუსების ჩვენება მეხერხება. მართლა? დიდი ხანია? დაახლოებით 11 წლიდან. და რატომ დაინტერესდით ფოკუსებით? მე თვითონ არ ვიცი. უბრალოდ გამიტაცა და იმდენად ღრმად შევყევი, რომ აზრი არ აქვს ეხა თავის განებებას. მაშინ გვაჩვენეთ. მოდი მე საჩუქარს წამყვანს გადავცემ, რომ მერე თქვენ მოგაწოდოთ. ანუ თუ შეიძლება. ხო არ შეგვეშინდება? მთავარია ვანოს არ შეეშინდეს. გამართე. ხო არა ფეთქდება. გახსენე, გახსენე. ვაიმე დედა. ვაიმე. არა, არა. ხუმრობ, ხუმრობ. ხო კაი საჩუქარია. გადასარევი, მადლობა. <laughs> არა, მე უკეთესი იდეა მაქვს. მართლა აქ სადღაც ბაგრატელი მაქვს ერთ წამს. უი! <laughs> ეს ხო ჯობია. არ დალიოს სანამ ჩვენ არ მოვალთ. სანამ არ მოვალთ არ დალიო, ხო? მე საერთოდ ვარ კარტებით მანიპულატორი. მაგრამ რადგანაც ეს კარტი ძალიან პატარა არის და აი ბოლოში მიზის ვერ დაინახავენ რა ხდება. მე აქ მოვიტანე ცოტა მოზრდილი კარტები. თქვენი ამოცანა ამ ფოკუსში უბრალოდ თვალი ადევნოთ ტუზაგურს. ხედავთ ყველა ტუზაგურს? კი. ორიანი და სამიანი არ გვინდა ტუზაგურს უყურეთ მარტო. ვიღებ კარტებს და ვჩეხავ. აი დააკვირდით. გაჩვენებთ კიდევ ერთხელ ტუზი აგური. ავიღე ტუზი. დაინახეთ ხო ყველამ? დაინახეთ? სინამდვილეში ორიანია ტუზი აგერ არის აი. მოძრაობა ვერ დაინახეთ? კარგი. გავიმეორებთ. აი, გაჩვენებთ კიდევ ერთხელ. ხო ხედავთ ტუზს? აი, ცოტა წინ ამოვწევ. ხო, აი ვიღებ ტუზს. რა, არ არის ტუზი? ტუზია, ტუზი, სად იყურებ? მოდით გავამარტივოთ, ხო ჯობია გავამარტივოთ თქვენ. აი ორიანი სულ არ გვჭირდება. დარჩა ტუზი და სამიანი. ეხა ხო ადვილი არის უფრო გამოცნობა. აი რომელია ტუზი, ზედა თუ ქვედა? ზედა თუ ქვედა? არა და აქ საერთოდ არ არის ტუზი. აი ტუზი არის. გოჩა. მადლობა. კიდე რა. მოდით უფრო საინტერესო ფოკუსებს გაჩვენებთ თუ მეორე ტურში გადამიყვანთ. აა, გეგამა. გვინდა კიდე ფოკუსები, გვინდა. გადაგიყვანთ მეორე ტურში კი შენ გაქვს სამი კი, მთელი დარბაზის კი და გელოდებით შემდეგ ტურში. და ველოდებით ახალ ფოკუსებს. დიდი მადლობა ყველას, დიდი მადლობა. რა ქენა? გაგვაყინა ნამდვილად. ეტყობა დათომ მწყევლის აცილების განსაკუთრებული ხერხი იცის. მისი გამოსვლა წარმატებული აღმოჩნდა. ნიჭიერს ჯადოა ეხსნა.